ჭური კეთდებოდა, ეს აგებია. კრამიტის კეთება ალბათ სოფლისთვის იყო ერთადერთი წყარო იმ დროს, როცა აკეთებდით. მაშინ რა თქმა უნდა. სხვადასხვა მიწა უნდოდა ალბათ ხო, ჭურს სხვა უნდოდა, რა თქმა უნდა, იმას სხვა უნდა. იმას იმდენი ჭურს აყოლო უნდა ბევრი და იმას მანდანი არ უნდა. მაგრამ კრამიტი მაინც უფრო იტანს და ჭურს უნდა ასობი მიწაც საერთოდ. კრამიტი ყველანაირ მიწას იტანს, მხოლოდ უნდა კაი გამოწვა. აყალო უნდა, იმიტომ აყალო თუ არ შეუღრია, დააფარებს შავა წყალიში და ჩვენთან ახლა ის არის მე თან რადიაცია გვმტარია აქ 100 ჯერ იყო შემოწმებაზე და შეამოწმეს. კრამიტი. კრამიტი. მაგრამ ახლა მე ეგერ მიხორია კრამიტი და იმაზე რომ დაახარო შიფერი რომ დააფარო იმაში ღვინო შენ გამაიტან ვერ დალიო გარეთ. სულ გრილია ახლა რო შეხვარ შიდა. ხო და ადი ადი აგო და ხალხი ისეთი ხალხი მევიდა აქ არა დურალუმინი ხო არის ღარიანი რო არის დიდი ალუმინი. იმას დააფარეს კაც სპეციალურად მოგვაჭირეს ეს კრამიტი რომ კალაპოტები გავაკეთეთ და იმას მოვჭერით და ჩაჯდება პირდაპირ შიდა. ძირიდან ჯდებოდა. ღარებში ჩაჯდება ძირიდან მეორე დაეფარა გვერდიდან აქედან მეორე იქიდან გვერდიდან დაეფარა ღარცაც ფარავდა ყველაფერს. აგერა და ძირითადად მიქონდა კახეთს. ეს ილია მეორემ ხო დაიწყო ეკლესიების რესტავრაცია და ყველაფერი დაიწყო და მაგათ მიქონდა ძალიან ბევრი. მიქონდათ მერე მარნებს კიდე. მარნებს ყველგან მიქონდათ თითქმის. და ბევრია დახურული მარნები მაგით. და მშვენიერი კაია გაც გრილია საერთოდ გრილი. რადიაციას არ ატარებს. აგური ამ ბოლოს დაიწყო ახლა აგური. ადრე არ იყო ხო? არა იმდენად თუ გინდოდა შენთვის მაგალითად სახლის აშენება რამე. არა არა. არა. შორომნის აგური მოქონდათ ძირითადად ხა და მოქონდათ ბლოკი და რაღაცა დიდი ეკლარის ქვას და იმას უძახოდნენ და დახერხილი ქვა. ეგერ გვაქვს თან ეგერ 500. ესეთი ქვა. ეს აგური ახლა დაიწყო. აი ეს ახლა ჩვენი გაკეთებული ეგერ რო არის სულ ეს. ხო და ახლა კიდევ უფრო უკეთესად აკეთებენ, იმიტომ რომ კალაპოტებიც კაი აქვს და ჯერ დააბეტონეს, მოასუფთეს, რო დააჯენ სუფთად. ადრე მიწაზე იქნებოდა. ჰა? ადრე მიწაზე იყო, ოღრო-ჩოღრო იყო და იყო დალოჭილი და ეს. იყო ასე. ახლა კრამიტი ორი კაცი ჭრის კიდე იქანა, სამი კაცი. კლიენტები ყავთ ჯერჯერობით, არა არიან, მერე იმას ჭრიან, პატარა აგურს ჭრიან კიდე. იმ აგურის ნახევარია და შუაზე ხერხამ და აბლიცო აკრავენ მერე რაღაცა რესტორნებში და სადღაც არის. კრასკავენ მერე იმას ჩვეულებრივად. სხვა შემოსავალი აქ არაფერი არ არის. კრამიტს რამდენ ხან უნდა დაახლოებით წვა კარგად რო გამოიწვეს? კრამიტს ახლა დილით მოვუკიდებ ადრე თქვა წესს და უკანა მხრიდან უნდა მოვუკიდო ხოლო ის ასია მაგის წესი. და გამოყვე აქეთ. გამოყვება შიგნი აქეთ. წამოყვება მოგაწინა. ანუ გრძელი შეშა უნდა დაანთო იქით. მე უნდა იქით ხო, ხო, მე წლის შეშას მოვუწყობ აქედან მე წამოყვება ამას ეცხ. ხო. დილას რომ მოვუკიდებ ასე 5 საათზე საღამოს დაამთავრებ 12 საათზე. ანუ ჭურს როგორც უნდა ისეთი არის? ჭურს არა, ჭურს უნდა ერთი კვირა რა. რო დაიწყებ. ხოლო რა იცი თუ იცი ჭურმა, ჭური არის სულ გაწუნწული. სულ იწუნწება ჭური რა. ორთქლი. ორთქლი და წყალი სულ წვეთებით არის გავლილი. იმას ცეცხლ თუ მეემატა, რო დაიწყებ ბითქი ბითქი შიდა, სულ დაიშლება. სკდება. ამიტომ უნდა ნელ-ნელა წინ მოუნთებ პატარას, იქ რო კვამლი გამოდის მარტო რა. ბოლი. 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 იქიდან იწყება, მერე პატარას მოუმატებ და მერე დაიწყებ წინ მიწევას. შეშას მოუწევ წინა ცოტას, მოუწევ წინა და რო შეატყობ თვითონ გიჩვენებს ისი. წოვს ალბათ. ხო, თვითონ და მერე იმას რო რაშო აგურსა და აგურს რო ასე გვაწვი აგური წინ ახუთული ხო არის. იმაში ცეცრიმას იკეთებს, რომ უკვე ის აღარ არის, სისოვლი აღარ აქვს. იყო მე მიუწევ და მე რაღაც ბოლოში რა იმას კიდე რა. მაინც უნდა დროი. უნდა რაღაცა რომ ჩატო. ხმელა ხმელის გარდა. ნებისმიერი შეშა იწובה, მაგრამ წაბლი ხო უბრაგუნებს წაბლი. წაბლის კუდები და ტოტები რო ყრია ხო ქვეყანა ყრია წყეში. ხო, მაშინ მიწვამს ხოლმე ხმელი ვწვამდი ძირითადად. კოლექტივში იყო მაშინ და გვიწერდნენ, კოლექტივს ცარგე ტყე ქონდა. აა. ხო და გვიწერდნენ, გვაძლევდნენ იმას საბოს რომ მოგვეჭრა და ვწვავდით იმას გურას..